მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭის გადაცემა კვირის აქცენტი, მე მისი წამყვანი ნინო ნარიმანიშვილი ვარ. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ზუსტად ერთი კვირა რჩება. ჩვენი ეთერი კვლავ საარჩევნო თემებს ეთმობა. ამჯერად ჩვენ არჩევნებში ქალთა ჩართულობაზე ვისაუბრებთ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ფიქრია გელაშვილი ევროპული საქართველოდან, მარინა ირიციანი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და თამარ გოგოლაძე ქართული ოცნებიდან. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. ძალიან მიხარია, რომ დღეს მამაკაცებს არ ვხედავ ამ სტუდიაში, იმიტომ რომ როგორც წესი, პოლიტიკურ გადაცემებში უმეტესწილად მამაკაცები არიან, ხოლმე თემა სპეციალურად შევარჩიეთ დღეს ჩვენ ქალთა პოლიტიკაში ჩართულობაზე და ასევე ერთი მინდა ვთქვა, რომ გასული არჩევნებისგან განსხვავებით ადგილობრივი თვითმმართველობის ამ არჩევნებზე შედარებით გაზრდილია ქალი კანდიდატების რაოდენობა, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ტენდენცია. დღეს ჩვენ ზუსტად ამ ტენდენციებზე და ქალების პოლიტიკაში ჩართულობაზე უნდა ვისაუბროთ და პირველი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ როგორც ქალ კანდიდატებს. უკვე ყველა თქვენგანს აქტიური წინასაარჩევნო კამპანია აქვს, ქალბატონ თამარს, რომელიც ქართული ოცნების პარტიის სიის მესამე ნომერია, ქალბატონი მარინა და ქალბატონი ფიქრია ბრძანდებით მაჟორიტარობის კანდიდატები. როგორია ამ მომრჩევლის დამოკიდებულება? რას ნიშნავს იყო ქალი პოლიტიკოსი არჩევნებში მონაწილე, ქალი კანდიდატი? ქალბატონო თამარ, თქვენგან დავიწყოთ. ყველა შემთხვევაში ქალი ხარ თუ მამაკაცი ხარ, ქალი კანდიდატობა ნიშნავს პასუხისმგებლობას და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ამომრჩეველი დაარწმუნო, რომ გადმოიხაროს, ასე ვთქვათ, ქალი კანდიდატისკენ. ძალიან რთულია ქართულ საზოგადოებაში და შეიძლება ითქვას ადვილიც. რაღაცა მომენტები აქვს სირთულის, რაღაცა მომენტები აქვს. რას გულისხმობთ აი სირთულებში და თქვენ ახსენეთ ქალი კანდიდატისთვის? ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, განსხვავება ქალი და მამაკაცი პოლიტიკოსებს შორის. თითქოს ცოტათი ქალებს უფრო დისკრიმინაციული გარემო ხვდებათ ხოლმე. თქვენ წლებია უკვე პოლიტიკაში ხართ და ეს ძალიან კარგად გაქვთ გამოცდილი. ეს რას ნიშნავს? რა არის რთული და რა არის ადვილი? ჩემი გამოცდილებიდან ადვილი და საინტერესო ის არის, მე არაერთხელ მითქვამს ეს შეხვედრებზე, ამომრჩეველი ძალიან თბილად გხვდება ქალს. ძალიან საინტერესოა სხვათაშორის ეს თემა თბილად და სითბოს გარდა აქვს ძალიან დიდი ინტერესი, რომ რას ეტყვი ქალი. მამაკაცებთან მე დავსწრები ვარ ამ შეხვედრებს, ნაკლები ის აქვთ ეს ინტრიგა, ასე ვთქვათ, ამომრჩეველს იციან, რომ კაცი უნდა იყოს და ქალი თითქოს უჩვეულოა და რაღაც ინტრიგას და სასიამოვნო სიურპრიზებს ქმნის ხოლმე. ეს არ ხვდება ცივად ამომრჩეველი ამ სიტუაციას, შეხვედრების პროცესს გულისხმობ მე ამ შემთხვევაში. ხოლო სირთულე ის არის, რომ კანდიდატობამდე მოსვლა არის ძალიან რთული, ის რომ დაიმკვიდრო ადგილი პარტიულ გარემოცვაში და საერთოდ საზოგადოებაში ისე, რომ შენ გაღიარო როგორც ქალ კანდიდატად. მე ჩემი პირადი გამოცდილებით ვამბობ ამას და ბუნებრივია ძალიან რთულია აი ამ ბარიერების გადალახვა, რასაც სტერეოტიპები ქმნის საზოგადოებრივ და საერთო. რომ ქალს რა უნდა პოლიტიკაში, თქვენ ამ სტერეოტიპს გულისხმობთ? კი, სხვათაშორის როდესაც დავიწყე პირველად, როცა ვიყავი მე მაჟორიტარი და სიის კანდიდატიც ვიყავი, რა ვიცი, რამდენჯერმე იყო ეს შემთხვევა, პირველი ბარიერები ეს იყო. ჩემ ახლობლებმა, არა პოლიტიკოსებმა, მითხეს, რომ რა გინდა პოლიტიკაში, ძალიან ახლობლებმა, რომელთაც გული შეტკიოდა ჩემზე, რთულია ქალისთვის, ძალიან გაწვალდები და მინდა გითხრათ, რომ პირველ გასვლაზე მოსახლეობაში კაც ერთი-ორი კეთილმოსურნე გამოჩნდა, რომ შვილო კარგი გოგო ხარ და იქნებ შენ თავს მიხედო, რა გინდა დაიტანჩები პოლიტიკაში. თვითონ მქონდათ ასეთი აღქმა. თუმცა რამდენიმე წელი რო გავიდა და რამდენჯერმე ვიყავი კანდიდატი, შემდეგ ასეთი დამოკიდებულებები ჩემს მიმართ პირადად შეიცვალა. შემიჩვიენ შეიძლება და მიხვდნენ ისედაც, რომ ალბათ რაღაც უნარები უნდა გქონდეს ადამიანს ბრძოლის, ხო, რაღაც ბარიერები გადალახო, რაღაც კომპლექსებიცაც მოერიო საკუთარ თავში. და ალბათ საზოგადოების დამოკიდებულებებს და ამ სტერეოტიპებს. თქვენგან განსხვავებით, ქალბატონო მარინა, თქვენ შედარებით ახალი სახე ხართ პოლიტიკაში, გულისხმობ როგორც? არა, ვარ ახალი სახე. 20 წელია მაქვს გამოცდილება, ვმუშაობ უბრალოდ, ალბათ თქვენ არ მიცნოთ, ასე რომ
ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, თქვენ მიგიღეთ არჩევნებში მონაწილეობა როგორც კანდიდატი, რომელიმე არჩევნებში. ამას გულისხმობ, კი, თორემ არ მიგულისხმია ის, რომ თქვა პარტიის ან ბლოკის ახალი წევრი ხართ. ერთია იყო ჩვენ პრობლემა სწორედ ეს არის საქართველოში, რომ ჩვენ წლები ვართ ქალები რომელიმე პარტიის წევრები, მაგრამ იშვიათად ვხდებით ამ პარტიის კანდიდატები, ან მაჟორიტარი, ან მერი, ან პროპორციული სიის წევრი და ასე შემდეგ. ამას გულისხმობდი, ამ კუთხით თქვენ ხართ ახალი სახე. თქვენთვის როგორია ეს იყო ქალი კანდიდატი? როგორია ამ მრჩევლის დამოკიდებულება? დარწმუნებული ვარ, ძალიან აქტიური წინასაარჩევნო კამპანია გაქვთ. კი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები ყველა ჩვენ ამ მრჩევლს, მხარდამჭერებს. ძალიან მიხარია, რომ მომეცა იმისი საშუალება, რომ უნდა ვიმუშაო, უნდა, რა თქმა უნდა, თუ ამის საშუალება და თუ ამირჩევენ და თუ ვიქნები. ანუ მხარდამჭერების მხრიდან, ამ მრჩევლების მხრიდან ნამდვილად აი ვგრძნობ იმ სიხარულს, იმ სოლიდარობას, აი ყველა მოუბნება რა კარგია და მე ზუსტად ვიცი, რომ თქვენ შეძლებთ ამას და აქამდეც უნდა ყოფილიყავით. ესეთი ემოციებით მოხვდები ამ პრობლემას, სიმართლე გითხრათ, არასოდეს არ მქონია. იცით, აი წინაჯერზე თქვენ ზუსტად სწორად თქვით, რომ აი როცა გირჩევენ ხო, ის თქვენ თავს უნდა დაუსვათ, შეკითხვა, რომ მე ამას შევძლებ თუ არა. თუ შეძლებ, მიუხედავად ყოველთვის იმას ვამბობ, მიუხედავად ასაკის, ერორების და სქესის მნიშვნელობა არ აქვს, სადაც შენ თავარია მომდომებული იყო, პასუხისმგებლობით იმას მოეკიდო და შეუძლებელი მომენტზე აღსაუბრებთ. პრობლემა სწორედაც ის არის, რომ ჩვენ ვართ თავდაჯერებულები, ანუ ქალები არიან თავდაჯერებულები, მაგრამ ისინი იშვიათად არიან კანდიდატები. ჩვენ ახლა სხვა რამეზე ვსაუბრობთ. თავად საზოგადოების დამოკიდებულება რომ როგორია, ხომ არ არის საუბრები რა გინდა, როგორც ქალბატონი თამარის შემთხვევაში იყო, როდესაც ის პოლიტიკურ კარიერას იწყებდა, რა გინდა პოლიტიკაში, ეს რთულია, ეს არ არის ქალის საქმე. ამგვარი დამოკიდებულებები ხომ არ არის? ხომ არ გიწევთ გაცილებით უფრო მეტი ბრძოლა დამკვიდრებისათვის, ვიდრე ვთქვათ თქვენს კონკურენტ კაც მაჟორიტარობის კანდიდატს? აი ხო, და ზუსტად წეგა, აი ეგ ვთქვი და ეგ აღნიშნე, აი არ მქონია რა გითხრათ, ხლა ყოველს ვარ მეტყვი, არა ნამდვილად არ მქონია შემთხვევა, აი რომ ალბათ რომ მიცნობ საზოგადოება, აი ზუსტად იციან რას გავაკეთებ, როგორ გავაკეთებ და ალბათ ამიტო, ალბათ არ კარგი, მე მახარებს რომ ჩვენი საზოგადოების გამოკიდებულება, ხო, რა აი კეთილ მეორე მიუხედავად ასაკის სქესის ყველაფრის, თუ კი მოინდომებ შენ და ვინც მიცნობს, ხო, ნამდვილად სქესს არ აქვს, მოხდება სიმართლე. დიდი მადლობა, ქალბატონო, ფიქრია როგორ ხდება თქვენს შემთხვევაში? პირველ რიგში მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს რადიო მსმენელს, ამ მომრჩეველს, ჩემი თემის მოსახლეობას. ჩვენს თემში ამჟამად მე აქტიურ საარჩევნო პროცესში ვარ ჩართული, მონაწილეობას ვიღებ, მაგრამ არანაირი პრობლემა არ შემხვედრია იმ ხრივ, რომ მე ვარ ქალი პოლიტიკოსი, ანუ ქალი კანდიდატი მაჟორიტარი. მე ვთვლი, რომ ქალები უფრო მეტად უნდა იყვნენ ჩართული პოლიტიკაში, ეს არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ქალები უფრო პასუხისმგებლები არიან, უფრო შრომისმოყვარეები არიან, უფრო ნიჭიერები, გამჭრიახები, ფიქრობ, უფრო სხვანაირი შეხედულება აქვს და უფრო მეტად უნდა იყვნენ ჩართულები და სირთულე ამ მომრჩევლის მხრიდან არანაირი არ შემხვედრია და ფიქრობ, რომ არც არის. ძალიან კარგი, მე ძალიან მიხარია თუ დამოკიდებულებები შეიცვალა განსხვავებით წინა წლებისგან, როდესაც ქალები პოლიტიკაში ნაკლებად იყვნენ, თუმცა სხვა რამეს ამბობს ციფრები. ჩვენ 12 თვითმმართველი ქალაქი, ახლა ეს ციფრი შემცირდა 5-მდე, მაგრამ 12 თვითმმართველი ქალაქის შემთხვევაში არც ერთი ქალი მერი არ ყავს, 59 მუნიციპალიტეტი გვაქვს და მხოლოდ ერთი გამგებელია და ციფრები ამბობს საწინააღმდეგოს, რომ ქალები ნაკლებად არიან პოლიტიკაში წარმოდგენილი. გულისხმობ წამყვან პოზიციებზე და არა თვითმმართველობის თანამშრომლებს, სადაც რაოდენობრივად ქალები გაცილებით მეტი არიან ვიდრე მამაკაცები. მე ძალიან მახარებს ეს დამოკიდებულება, ქალბატონო თამარ. ქალბატონმა ფიქრია ახსენა, რომ ქალი, მეტი ქალი უნდა იყოს საკრებულოში, პოლიტიკაში, იმიტომ რომ მათ ბევრი რამის გაკეთება შეუძლიათ. თქვენი დამოკიდებულება როგორია? თქვენ მუშაობთ საკრებულოში, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ბრძანდებით უკვე. რატომ უნდა იყოს მეტი ქალი პოლიტიკაში? მოდით ჩვენ ვისაუბროთ ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებზე. რატომ უნდა იყოს მეტი ქალი საკრებულოში? რას შეცვლიან ისინი რეალურად? გენდერული პოლიტიკა, თვითონ ეს ტერმინი ძალიან ბევრს აღიზიანებს.
და ხშირად ძალიან ბევრ მამომრჩეველ მაშინ არსიც არიცის. ეს არის განსხვავებული ხედვა ქალისა და მამაკაცის. არ ნიშნავს, რომ ქალი მამაკაც დაემსგავსოს პირიქით, სწორედ მის განსხვავებულობას აღნიშნავს. ერთსა და იმავე პრობლემას ქალი თავისი ბუნებით, თავისი არსით სხვაგვარად აღიქვამს და ხედავს, მამაკაცი სხვაგვარად. ორივე ხედვა არის აუცილებელი, რომ განხორციელდეს იმისთვის, რომ სრულად აისახოს მოსახლეობის პრობლემები სწორად. და ზუსტად იყოს მიტანილი ეს პრობლემები გადაწყვეტილების მიღებამდე. აქედან გამომდინარე, მეტი ქალი სწორედ აი მეტ ერთნაირ ხედვას ნიშნავს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ როდესაც მამაკაცური ხედვა არის მეტი, ქალის ხედვა ნაკლებად ჭრის, აი ერთადერთი ეს შეიძლება თქვა. ეს შემთხვევა თქვენს პრაქტიკაში, როდესაც საკრებულოში დააყენეთ რაიმე საკითხი, მაგრამ გაგიჭირდათ მისი გატანა, იმიტომ რომ ნაკლები ქალი დეპუტატი იყო საკრებულოში და თქვენ ეს სოლიდარობა და მხარდაჭერა გაკლდათ, რაც ვერ მიიღეთ მამაკაცი დეპუტატების. არ მქონია ასეთი შემთხვევა, მართალი რო გითხრათ, იმიტომ რომ საკითხები ისე გადიოდა, რომლებიც მოიცავდა ქალის და მამაკაცის პრობლემებს, ამ შემთხვევაში სხვათა შორის უნდა აღნიშნო აუცილებლად საკრებულომდე მე ვიყავი გამგებლის მოადგილე, სადაც უფრო აქტიურად მოდიოდნენ ჩემთან ქალბატონები და თვითონ აყენებდნენ ამ საკითხებს. ძალიან რიგით მოქალაქეები და როდესაც ჩვენ საზოგადოებრივ საკრებულოსთან არსებულ დარბაზზე იყო ლაპარაკი, ქალებმა ნაკლებად მოინდომეს ჩართვა, მე ახლა თვითონ ნაცნობ ქალებზე ვსაუბრობ, მამაკაცები უფრო აქტიურები იყვნენ, აქ ნაკლებად ერიდებიან, აქტიურობას ერიდებიან. მე ვთვლი, ჩემი გამოცდილებით ვამბობ, ადრეც ასე ვამბობდი, წინა გადაცემებს ვუყურე სხვათა შორის ჩემსაც, რომ ჩემი აზრია, თამარ გოგოლაძის აზრია ასეთი, რომ ქალი რო აქტიურობ, საკითხებსაც უფრო აქტიურად ცვამ და ქალი უფრო უნდა გააქტიურდე, მაგრამ რატომღაც უკანიხევ. ისევ და ისევ მივდივართ, ფიქრობ საზოგადოებრივ სტერეოტიპებამდე, იმიტომ რომ შენ რომ დააყენო საკითხი, იქ უნდა იყოს ქალების გუნდი, რომელიც ამ საკითხით კი მხარს დაგიჭერს. ბუნებრივია, მე სულ ვთვლი, რომ არის საკითხები, რომლებიც გონია, რომ რატომღაც არის მამაკაცური, მაგრამ ის მოიცავს ქალის პრობლემებს, მაგრამ ქალებს რომ აწუხებთ რაღაც ჯგუფს ეს საკითხები, უნდა მოიტანონ. მანამდე ამბობდნენ, აი ესეთ არასამთავრობოს თქვენი შეხვედრები რო იყო, ასეთ შეხვედრებზე ქალები უფრო ხმამაღლა ამბობენ პრობლემებს და როგორც კი იტყვი, რომ აი უნდა მოხვიდე თვითმართველობის ორგანოში და სხვათა შორის ერთსაც ვიტყვი, ძალიან ბევრი ქალი მინახავს მოსული, რა კი პირველი პირი მამაკაცია, შერბის მამაკაცთან რატომღაც თვითონ ქალბატონებს ამსაუბრებს მოქალაქეებს. ჩვენ ორი მნიშვნელოვანი დეტალი ახსენეთ: თავად ქალების დამოკიდებულება და ქალების პასიურობა და ასევე სოლიდარობის ნაკლები, ქალების ნაკლები სოლიდარობა, ქალი ამომრჩეველი ეს ნაკლები სოლიდარობა ქალი პოლიტიკოსებისადმი და ქალი კანდიდატებისადმი. ამას აუცილებლად შევეხებით. მანამდე იგივე კითხვა მინდა ჩვენ სტუმრებსაც დავუსვა. ქალბატონო მარინა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის მეტი ქალი ადგილობრივ თვითმმართველობაში, მეტი ქალი საკრებულოში? შეცვლის იმას, რომ აი ქალი უფრო კიდევ და კიდევ ვიმეორებთ, რომ უფრო სხვანაირი ხედვა აქვს. ხო, დასგულისხმობთ ამ სხვანაირ ხედვაში? აი ყოფილა შემთხვევები, რომ საქმეში ან პოლიტიკაში ან რაღაც რო შეინიშნა, შეგვიტანია, აი მამაკაცს უთქვია, უი მართალია, გეთანხმებით, შეიძლება ჩვენ ეს ვერც შევამჩნიეთ, უფრო ემოციურები, უფრო ამბიციურები, უფრო როგორ გითხრათ, აბა ქალების პოლიტიკა ხომ არ არის უფრო ლიბერალური ვიდრე მამაკაცების? აი სამაში განსხვავება. ქალები უფრო მეტად დიპლომატები ხომ არ არიან ვიდრე კაცი პოლიტიკოსები? ალბათ ესეც პიროვნულია, ინდივიდუალური, ხო? მარტო რო ვთქვა, რომ ქალები ვართ და ისინი არა, ეგრეც არ შეიძლება, ხო? ამას არ ამბობ, ცხადია. ხო, ფაქტორებზე ვსაუბრობთ. ხო, და ასე რომ დიდი მადლობა. ქალბატონო, ფიქრია, თქვენ მინდა გითხოთ იგივე კითხვა. თქვენ ბრძანდებით მაჟორიტარი კანდიდატები, ქალბატონი თამარი პარტიული სისტემები და დიდი ალბათობით თქვენ იქნებით აი ამ ახალი მოწვევის საკრებულოს წევრები, უნდა იმუშაოთ საკრებულოში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის იმ საკრებულოში მეტი ქალი პოლიტიკოსის ყოფნა? ჩემი აზრით, ქალი პოლიტიკოსები აუცილებელია, როგორც წეღან აღნიშნე და მეც მთლიანად ვეთანხმებით ამას აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ქალებს, ნუ კიდევ გავიმეორებ, აქვს რაღაცა ხედვა ისეთი, რომელიც მამაკაც არ აქვს, უფრო მეტად
აწუხებს ისეთი პრობლემები, რომელიც მამაკაცებს არ აწუხებს და აი ამ კუთხით განსაკუთრებული ხედვა გვაქვს მე ასე. მაგალითად, აი რას გულისხმობთ ხოლმე, რომ მაგალითად არიან, აი მაგალითად ჩვენ ჩემს სოფელზე. ხანდახან ჩვენ ისეთს აკითხებს, რა შეიძლება მამაკაცმა. მაგალითად მე ჩემს სოფელზე შემიძლია ვილაპარაკო, ჩვენ გვყავს ისეთი მარტოხელა დედები, რომლებსაც რაღაცნაირად სჭირდებათ ხელის შეწყობა. არიან ისეთი ქალები, რომლებსაც რაღაცა ბიზგი ჭირდებათ, რომ წინ წამოიწიონ, უფრო აქტიურები გახდნენ, უფრო საზოგადოებრივ საქმიანობაში, ცხოვრებაში ჩაერთონ და ამათ ჩვენი ხელის შეწყობა დაჭირდება ალბათ საკრებულოს მხრიდან რაღაცა კითხები უნდა გავიდეს ისეთი იმ საკრებულოს ხდომებზე, რომ რაღაცით ხელი შეუწყოთ, დავეხმაროთ მათ, თუნდაც განათლების მხრივ, თუნდაც ჯანდაცვის მხრივ. და არის ისეთი პრობლემები, რომლებსაც ალბათ მარტო ქალები ვხედავთ, მე ასე ვფიქრობ. რადგან თქვენ დიახ, ხო აი თუნდაც სისუფთავის ქალი რომ მიაქცევს ყურადღებას, ისე მამაკაცი არ ხო და მითანხმებით არა და უშვათ თუ ქუჩებზე თუ საერთოდ, რა ვიცი. თქვენ ახსენეთ ქალბატონებს ამ სხვადასხვა ტიპის საჭიროებები და საკრებულოში სხვადასხვა იდეები, სხვადასხვა საკითხები, რაც ქალი დააყენებს. ამაზე მინდა და მეკითხა შემდეგი კითხვა და მოდით ისე თქვენგან დავიწყოთ ამჯერად პასუხის გაცემა. თქვენ როგორც დიდი ალბათობით იქნებით საკრებულოს წევრი, კიდევ ერთხელ განმარტავ, რა იქნება ის საკითხი, რასაც პირველ რიგში საკრებულოში დააყენებთ და რამდენად შესწავლილი გაქვთ ქალთა საჭიროებები? მე ვმუშაობდი, მაქვს გამოცდილება, მინდა გითხრათ და ვისარგებლოთ თქვენი ეთერით, რომ მაქვს 10 წლიანი გამოცდილება ჩემს სოფელს მემსახურებოდი. თქვენ სოფელ აწყურზე საუბრობთ, გამომარტავ მემსმენელს და მაყურებელს. ლაპარაკობ სოფელ აწყურზე და მაქვს საკითხები ისეთი, რომელიც უნდა განვიხილოთ მე ალბათ თუ მოხვდები მე საკრებულოს წევრად, თუ გავხდები და ვიმსჯელებ შემდეგ ახლა. აი მაგალითად ეს რა საკითხებია? ეს საკითხები რამდენიმე მათგანი დაგვისახელეთ, რაც ფიქრობთ, რომ სოფლად მცხოვრები, თქვენ ძალიან კარგად იცნობთ სოფლად მცხოვრებ, ადგილობრივების პრობლემებს, სოფლად მცხოვრები ქალების საჭიროებებს. რა საჭიროებები აქვთ სოფლად მცხოვრებ ქალებს და რა საკითხები? ამ ეტაპზე, ამ წუთში მიმდინარეობს ჩვენთან სასმელი წყლის რეაბილიტაცია. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში სასმელი წყლის რეაბილიტაცია, როდესაც დასრულდება, ქალებს უფრო მეტი შვება ექნებათ ვიდრე მამაკაცებს. მე ვფიქრობ, რომ იგივე თუ მოხდება გაზიფიკაცია ჩვენი სოფელში, თუ გაიყვანენ გაზ, ისევ ქალები იგრძნობენ მეტ შვებას ვიდრე მამაკაცები. გაზიფიცირება თვითმმართველობის კომპეტენციაში არ შედის, მაგრამ გასაგებია, მაგრამ საჭიროა, ვფიქრობ. ასევე თუ საბავშვო ბაღი ჩვენთან ფუნქციონირებს და საკმაოდ კარგი საბავშვო ბაღი გვაქვს ამ ეტაპზე, არაფრის დამატება არ შემიძლია, რომ თქვა რაიმე იქ ისეთია, რომ ქალების ცხოვრება შეცვალოს და რა ვიცი, რაც მოხდება ინფრასტრუქტურული პროექტებიც პირველ რიგში ალბათ ისევ ქალებს და ქალებს შეგვეხება და გაგვიმჯობესებს ცხოვრებას. დიდი მადლობა. ანუ ჩვენ საზოგადოებაში, სადაც საოჯახო საქმე უმეტესწილად ქალის ტვირთი, ალბათ ეს ინფრასტრუქტურული მდგომარეობა პირველ რიგში ზუსტადაც ქალების ნაკლებ აქტიურობაზე აისახება. ქალბატონო მარინა, რა იქნება ის საკითხები, რაზეც საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში თქვენ დაიწყებთ მუშაობას და თქვენ რამდენად იცნობთ ქალი ამ მრჩევლების საჭიროებებს? მე პირველ რიგში დავიწყებდი მაგალითად, აი ტრანსპორტი აუცილებლად უნდა იყოს მაგალითად ყველგან, ანუ რაბაჩი მაგალითად არ არის და რატო არ უნდა იყოს? ანუ მოშორებით არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი ახალციხეში? კი, კი, იმიტომ რომ მოშორებით არიან ხო, უნივერსიტეტის ავადმყოფო, თუნდაც და აუცილებლად მინდა პირველ რიგში ალბათ ამით დავიწყე, ტრანსპორტი აუცილებლად უნდა იყოს და ის რაბათიდან და გაივლის ტბის ტერიტორიასაც. აი მეორე რიგში არ ვიცი პირველი რომელი დავაყენო, სისუფთავე აუცილებლად. თქვენ მიკროფონი დასუფთავების პრობლემები არსებობს ქალაქში? კი, აი თუნდაც რაბათში მაგალითად ბევრი უცხოელი ჩამოდის ხო და მართლა უხერხულია. დღესაც ის ცენტრალურ ქუჩებზეა ლაპარაკი, აი მიმდებარე და პარალელურ ქუჩებზე არა, იქ მართლა აი ნანგრევებში იმდენი ნაგავიყრია, რომ აი ეს მართლა სირცხვილია ჩვენთვისაც და რა თქმა უნდა უცხოელები რომ ჩამოდიან, აი მათი ხედვა და აი მათ თვალში რაღაც მაინც აი მისი მომწყება, მაგალითად მე ახლა რომ მოვდიოდი და ერთმანეთს ეუბნებოდნენ, ანუ რუსულად, რუსული ძალიან კარგად ვიცი, მოდი კიდე სადნახავ ესეთ შოკად დავიძიშ და გიოგრეაზო, ხო და ისე უხერხულად ჩავარდი რაღაც, რომ რა ვიცი, აი ახლაც რომ გადაიღოთ მაგალითად აი იქ სურათი, აი ახლაც რომ ჩამოვიარე ყოველდღიურ გზაზე,
ნაგავით სავსეა მართლაც უნდა აი ამით სისუფთავით ტრანსპორტი აუცილებლად სისუფთავე აუცილებლად ბევრი რამე შეიძლება მაგალითად რაბაჩი ბაღი დაიხურა რატო რა შეიძლება ორი ჯგუფი იყოს ორი პატარა ჯგუფი დასაქმდება ამასთან ხო ის რო იყოს ბაღი და უშოთ ხო და დასაქმდება ბევრი ხალხი კაცებია მე ერთი არ შემიძლია ნამდვილად არ ვიცი რაბათი სამუბანში დასუფთავების კუთხით რა მდგომარეობა შესაბამისად ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ უცნაურია ასეთი ფაქტი არ გამოგვეპარებოდა როგორც ჩანს არა არის და შეგიძლიათ აი ხვალვე ამოგცანდით კი ბატონო გადავიღოთ სურათები და დავამატებდი იმას მაგალითად წლების მანძილზე კი კარგად ნაგვისურნები ეს არის ეს არის საზოგადოება ჩვენთვის კი შეიძლება ეს ნაგვისურნა არ დგას და იმიტომ არის ეს ნაგვისკრავები თუ უბრალოდ ეს ალბათ ის არა ნაგვისურნა ნამდვილად არის და ერთხელ დარჩა და ალბათ ჩვენშიც არის მოსასწრებია ეს არ არის გადაცემის თემა უბრალოდ მინდოდა ამაზე მოკლე რეპლიკა გამეკეთებინა ქალბატონო თამარ რა იქნება პირველი საკითხი რაზეც თქვენ საკრებულოში დაიწყებთ მუშაობას და თქვენ რამდენად იცნობთ ქალი ამომრჩევლების საჭიროებებს ძირითადად როგორც როცა შევხვადრი ვარ ქალ ამომრჩევლებს საკითხები ქალის კაცის ერთნაირად დგებოდა ეს იყო დასაქმების პრობლემა დასაქმებასთან ერთად მოდის აი ბავშვების სწავლა, აღზრდა, განათლება, რომელიც დედებს აწუხებთ. რა თქმა უნდა, მარტოხელა დედების, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის პრობლემა და ინფრასტრუქტურის პრობლემა. ხოთაშორის როგორც არ უნდა გაგვიკორდეს ინფრასტრუქტურაზე, ქალბატონები იწყებენ საუბარს. ეს მნიშვნელოვანია მათთვის და არ არის ეს მარტო კაცის პრობლემა. პირიქით ეს ალბათ უფრო ქალებზე აისახება მათი თავისუფალი დროის დიდი ნაწილი მიაქვს სადილების მომზადებაში დაკავებულია ოჯახური საქმეებით თუმცა ასევე არიან თუნდაც სოფლად აქტიური ქალბატონები რომლებიც ახერხებენ ოჯახთან ერთად ასევე აქტიურობას და ხშირად დაკვირვები ვარ ასეთ ოჯახებს და ოჯახში არსებული მამაკაცები ვინც არიან მისი მეუღლეა მამა ძმა ხელს უწყობენ მათ მოსწონთ როცა მოსწონთ ოჯახში რომ გადაბრუნოთ აქტიურია ეს ქალბატონი და ან კიდევ თვითონ არიან ისეთი პიროვნები რომელსაც არ შეუძლია რომ არ იყოს აქტიური და ყველაფერს ახერხებს თქვენი დაკვირვებით რამდენად ბევრია ასეთი ოჯახების და ასეთი ადამიანების რიცხვი რომელსაც სადაც ქალები აქტიურები არიან და ამაში ოჯახის წევრი მამაკაცები სხვადასხვანაირად ნინო ქალაქში შეიძლება იყოს უფრო მეტი მე სოფლად სოფელს გააჩნია არიან სოფლები სადაც უფრო აქტიური ები არიან ქალბატონები არიან შედარებით სადაც უფრო პასიურები არიან ქალბატონები არიან ქალბატონები რომელსაც არავინ არ უშლის აქტიურობას მაგრამ თვითონ არ უნდა აქტიურობა ძალიან სხვადასხვანაირია მაგრამ პროცენტულად თავიდან ახსენეთ ხო თქვენ ახსენეთ გადაცემაში რომ შეცვლილია ნამდვილად რაც მე პოლიტიკური აქტიურობა დავიწყე შეცვლილია დამოკიდებულება მაგრამ მაინც თვითონ ქალი თვითონ არ აქტიურდება ასე მგონია. ნუ მიზეზები ახლა ფართოა გადაცემა არ ეყოფა მაგაზე, ლამის ფილოსოფიამდე მივიდე, იმდენი წელია ამ საკითხზე ვსაუბრობ. მაინც თვითონ პიროვნების, რა თქმა უნდა, გარემოზე ძალიან დიდი გარემოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ბევრს არ უნდა იმ სირთულეების გადალახვა რომ მომისვენენ, რომ აი ეს გადავლახე მე, ამის გადალახვა არ უნდათ და არა აქვს სურვილი. ზოგი შეიძლება არ უნდა ეს პოლიტიკური აქტიურობა, მაგრამ სხვანაირად იყოს აქტიური, ხო? რაღაც ჩართულობები სურთ. და ბოდიში, ერთი შემთხვევა მქონია, რამდენიმე შემთხვევა ამომრჩეულთან, რაც გამკვირვებია, რომელთაც გამოხატეს ასეთი სურვილი, რომ მე მინდა, რომ უბრალოდ ვიყო საზოგადოებრივად აქტიური და ვფიქრობ, რომ აი ახალი წელი ამით დავიწყოთ, ასე თქვათ, ახალი საკრებულო, რომ საზოგადოებრივად აქტიურობა ვისაც უნდა ქალებს, შეიძლება შევიკრიბოთ, ქალთა ოთახია გაკეთებული, თქვენ იცით თვითმართველობის შენობაში არსებობს ეს ქალთა ოთახი, რომელსაც უნდა აქტიურობა და ბავშვებისთვისაც კი არის იქ კუთხე და მათ შეუწყოთ ჩვენ და ეს აქ ანუ თქვენ საკრებულოს შეუძლია აღმოაჩინოს, მოდით ასე ვთქვათ, ეს საზოგადოებრივად აქტიური ქალები ხელი შეუწყოს მათ მაჟორიტარების დახმარებით, თვითონ დეპუტატების დახმარებით, ვისაც უნდა ეს აქტიურობა და ვინც უკან არ დაიხებს შემდეგ ამ აქტიურობაზე, ეს სურვილები გამოიხატა, რომ მე მინდა, რომ ვიყო საზოგადოებრივად აქტიური, იქნებ რამე მოიფიქროთ და
მერე ქალებმა უნდა მოვიფიქროთ. ძალიან საინტერესო თემას შეეხეთ თქვენ აღმოჩენა და დახმარება საზოგადოებრივად აქტიური ქალების, მაგრამ მოდით ყველაზე ერთად ვისაუბროთ საზოგადოებრივად აქტიურებზეც, ან მასეთვის ეს სურვილი აქვს და ვისაც არ აქვს. თქვენი პარტიები, ის პარტია, რომელმაც თქვენ წარგადგინათ კანდიდატებთან, თქვენს პარტიას რა შეთავაზებები აქვს ქალი ამომრჩევლებისადმი? მოდით ქალ ბატონო მარინა თქვენგან დავიწყოთ ამჯერად პასუხის გაცემა. თქვენ ახსენეთ, რომ იცნობთ კარგად ქალთა საჭიროებებს და უკვე წლებია, ათეული წლებია პოლიტიკაში ხართ. რა შეთავაზებები აქვს თქვენს პარტიას თავის საარჩევნო პროგრამაში ქალი ამომრჩევლებისადმი? მე მინდა გითხრათ, რომ ქალი ამომრჩევლების ცესკოს ბოლო მონაცემებით საქართველოში 54% შეადგენენ, 52 იყო მათი რაოდენობა წინ ეთნოლოგიის არჩევნებზე, 54-ია გაიზარდა ქალი ამომრჩევლების რაოდენობა, მაგრამ სამწუხაროდ წინ არჩევნებზე, თვითმართველობის არჩევნებზე, საარჩევნო უბნებზე მისვლის მაჩვენებელი იყო ძალიან დაბალი ქალი ამომრჩევლების. მხოლოდ აი ამ 52%-დან 48% მივიდა საარჩევნო უბნებზე. და როდესაც მიზეზებს იკვლევენ, რატომ არ მიდიან ქალები საარჩევნო უბნებზე, ერთ-ერთ მიზეზად ხშირად სახელდება ის, რომ მათზე მორგებული ხშირად არაფერი აქვთ თავიანთ პროგრამებში პოლიტიკურ პარტიებს. თქვენ რას თავაზობთ ქალ ამომრჩევლებს, რომლებიც ამარჩევნებისთვის მთელი ელექტორატის 54%-ს შეადგენენ? ანუ დაპირებები როგორ არის? რას პირდა? კი, თქვენ რას თავაზობთ ქალ ამ, რა არის ქალ ამომრჩევლებზე მორგებული კონკრეტულად თქვენ საარჩევნო პროგრამებში? აი მათ მაგალთად უთქვიათ, რომ კი ბატონო, ხო, აი რა იქნება, რა შეიცვლება, ხო? ასმეტი სამუშაო ადგილები, აი სამუშაოზე, ანუ სამსახუროდ აი ძალიან იწუხან, რომ ისინი აი ინდივიდუალურია, რატო აქვთ სურვილი ყველაფერში მიიღონ მონაწილეობაც, იმუშაო, მაგრამ ამის საშუალება არ არის, განათლებაც აქვთ, სურვილიც აქვთ. მაგალთად, კი, კი ბატონო, არის ისეთი ოჯახები, რომ ქალს შეიძლება უშლიდნენ, არის რომ პირიქით, აი როგორც ვთქვით წეღან, თვითონ სურვილი უნდა გქონდეთ აუცილებლად. ეს გასაგებია, თავი სურვილი გასაგებია და პასუხი შეესაბამება. თქვენ რას თავაზობთ? ჩვენ რას ვთავაზობთ? ახლა როგორი რაზერესი საშუალებაც იქნება ბიუჯეტში, ანუ დასაქმება, უნდა დავარწმუნოთ, რომ ყველაფერში მაინც უნდა მიიღონ მონაწილეობა, ანუ გასაგებია. მადლობა, ხელბატონო ფიქრია. რა შეთავაზებები აქვს თქვენს პარტიას ქალი ამომრჩევლების? ჩვენს პარტიას, როგორც ასეთი პირდაპირ ქალი ამომრჩევლის მიმართ არანაირი შეთავაზება არ აქვს, თუმცა ჩვენი პროგრამა მთლიანად მორგებულია, როგორც გითხარით, ქალებზე. ის პროგრამა, რომელიც ჩვენი ევროპული საქართველოს წინასაარჩევნოდ არის გაწერილი, მთლიანად შეღავაც მისცემს ქალ ამომრჩევლს, მე ასე ვფიქრობ. და შემდეგ უკვე, როდესაც მოხდები ჩვენ საკრებულოში, ვივლით ისევ კარდაკარ, ისევ განვიხილავთ მათ პრობლემებს, შევისწავლით და ამის დამიხედვით შევძლებთ ალბათ მათ დახმარებას. დიდი მადლობა. თალბატონო თამარი, რა შეთავაზებები აქვს ქართულ ოცნებას ქალი ამომრჩევლებისა? ქართულ ოცნებას საერთოდ ადგილობრივი თვითმართველობისთვის აქვს რამდენიმე პუნქტიანი შეთავაზება, საიდანაც ქალისთვის პრიორიტეტულს მე თვითონ გამოვყოფთი. ეს არის სკოლამდელი აღზრდა და დაწყებითი, ასე ვთქვათ, სკოლის პროგრამა, სადაც კი ხელმისაწვდომობა და პლუს ადგილობრივი თვითმართველობის კომპეტენციაში გადმოდის უკვე ამათი ინფრასტრუქტურის მოწყობა და ასე შემდეგ. კი, იყო საბავშვო ბაღები, მაგრამ უკვე დაწყებითებზე მაქვს სკოლამდე და საერთოდ სკოლის ინფრასტრუქტურა საჯარო სკოლების გადმოდის. ასევე პროგრამაში გაწერილი არის ახალგაზრდობისთვის ხელშეწყობა, ახალგაზრდობის ინტერესების გათვალისწინებით, სპორტი იქნება, კულტურა იქნება, ხელოვნება იქნება, ამის ხელმისაწვდომობა, იმიტომ რომ ბევრი რამე ჩატარდა და აქედან გამომდინარე, სად უფრო აქტიურობდა ახალგაზრდები, ამის მიხედვით პუნქტებად არის ეს გაწერილი. მე არ ვამბობ იმას, რომ ახლა ინფრასტრუქტურული და ეს ყველაფერი ქალებზეც, მამაკაცებზეც ჩვეულებრივად არის და წლების განმავლობაში აღიქმებოდა, რომ მამაკაცების ინტერესში უნდა შესულიყო ინფრასტრუქტურა და დენდელა გაირკვა, რომ ეს იყო ქალების მასში. როდესაც ახალგაზრდობის საკითხი არის მოგვარებული, როცა ბავშვების საკითხი არის მოგვარებული, ქალი უფრო მოსვენებული. არა აქვს მნიშვნელობა, ის დედა იქნება, და იქნება შვილი იქნება ამ შემთხვევაში, ხო? ძალიან დიდ რაღაცებს აგვარებს ეს, დიდ პრობლემებს
პრობლემებს აგვარებს საერთოდ ოჯახშიც და საზოგადოებაშიც, იმიტომ რომ გასასვლელი უნდა ჰქონდეს. გარდა ამისა, ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი, მე ვფიქრობ, ეს არის თქვენი ცით ძალიან ფართო იყო ქართული ოსების ჯანმრთელობის პროგრამა და ეს პროგრამა ისევ მიმდინარეობს. თუმცა სოფლად მცხოვრებ ხალებთან რჩება პრობლემები, იმიტომ რომ მაგალითად სკრინინგ პროგრამები, რომლებიც უფასო 40 წლის ასაკზე მეტ ქალებთვის იქთვალისწინებს უფასო გამოკვლევებს, ეს რაიონულ ცენტრებშია და ხშირად სოფლად მცხოვრებ ქალებს ჭირდებათ დამატებითი სახსრები, დამატებითი დრო იმისათვის, რომ ან ხშირად ისინი ვერ სარგებლობენ ამ მომსახურებით, მით უმეტეს რომ არც ამბულატორიების კუთხით გვაქვს კარგი მდგომარეობა მაგალითად ახალციხის მუნიციპალიტეტში. თემებს გულისხმობთ ხო? სოფლის თემებს გულისხმობთ. ეხლა მანდ გეტყვით მე. ესე იგი მე ვიყავი, მე ვარ ეხლა ქალაქ ახალციხის საკრებულოში. თემს ხვდებოდი მე გამგებლის მოადგილეობის დროს, ეხლა არა. აი სკრინინგ პროგრამა რაც დაიწყო, ძალიან კარგი საკითხი დააყენეთ. აი ზუსტად მაგით დავიწყებ, მაშინ ზუსტად საკრებულოში მოღვაწეობას, რომ თუ კი ეს პრობლემა აქვთ, უბრალოდ რატომ აქვთ ეს პრობლემა სოფლა თემებს ასაკვის გამო? ახალგაზრდა ასაკია თუ ხელმისაწვდომობა ვერ ჩამოდიან და დროის პრობლემა? ხო, ნუ რაღაცა პროგრამა ამაში გამოთვალისწინებელია, რომ ეს ჩამოსვლა არნიშნავს, რომ ისინი იმავე წუთში მიიღებენ ამ საკრებულოს. ფაქტობრივად ისინი ძალიან დიდ დროს კარგავენ და ეს რიგით პირველი სასიცოცხლო მნიშვნელობისაა, მით უმეტეს როდესაც დაავადების სტატისტიკა საგრძნობლად მომატებულია და მათ შორის სამცხე-ჯავახეთი. გასაგებია, ეს არის პრობლემა, რომელიც ძადგება უკვე და მაგრამ ფაქტობრივად ეს ჯანმრთელობის პროგრამა ზუსტადაც რომ ძალიან ბევრ ქალის დაავადებებს იგულისხმობს. გარდა ამისა, მინდა ვახსენო ასევე აი სოციალური დახმარების წესიც უკვე თვითმართველობის კომპეტენციაში. საერთოდ თვითმართველობის კომპეტენცია უნდა გაფართოვდეს. მთლიანად, რა თქმა უნდა, ერთმანეთ ყველაფერი არ ხერხდება, მაგრამ რაღაც ნაწილები გადმოდის აქ და ამიტომ ეს უფრო მოგვიგვარებს. თქვენ იცით, დანაწილებული იყო თვითმართველობა, მაგალითად სოციალურ დახმარებას გასცემს სოციალური სააგენტო თვითმართველობა ძირითადად. მაგრამ თვითმართველობა რომ მოგმართავდა, კი, სოციალური პაკეტი, კი, ეს ექნება ისევე, მაგრამ სხვათაშორის აი ჩვენ ვიბარებდით ხოლმე სოციალური სააგენტოდან თანამშრომლებს, რომ მოქალაქე რო აყენებდა ამ საკითხს, ვახვედრებდით ამ მოქალაქეს და სოციალურ საკითხს. რაღაც შუამავალის როლს, ასო კოორდინაციას ვახერხებდით და მე მინდა გითხრათ, რომ ორგანიზაციამ ჟურნალისტთაც ელეგენდარული თანასწორობისთვის ჩმწინე საარჩევნო პერიოდში მცირე მოკვლევა ჩაატარა ახალციხის სოფლებში, სწავლობდა ამომრჩეველ ქალთა საჭიროებებს და ჯანდაცვის პროგრამებისადმი ხელმისაწვდომობა ერთ-ერთ ძირითად პრობლემად სახელდებოდა, ისევ და ისევ იმის გამო, რომ ქალაქში შესაძლოა ეს ხელმისაწვდომობა არსებობს, მაგრამ სოფლად პრობლემა ამბულატორიები ამ ეტაპზე არ არის ადგილობრივი თვითმართველობის კომპეტენცია, მაგრამ მოთხოვნის შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ის ეკონომიკის სამინისტრომ გადასცეს რამდენიმე სოფელში არის. რამდენიმე სოფელში არის. ერთ საკითხს დავამატებდი ნინო ქალთა პრობლემებზე. კონცი ძალიან ბევრი პროგრამები ხორციელდება, თუნდაც აწარმოეს საქართველოს. მე ძალიან ბევრ ახალციხელ ქალბატონს ვიცნობ, რომლებმაც ამ პროგრამებში მიიღეს მონაწილეობა, იმდენ მე წარმეთ დარეგისტრირდნენ და საკუთარი ბიზნესი. ეს პროგრამები გრძელდება და არის კიდევ სოფლადაც არის ეს პროგრამები. უბრალოდ მე ამ წუთას არ მაქვს ეგ მონაცემები, სოფელში მამაკაცები მეტია ჩართული თუ ქალბატონი. ზოგადი სტატისტიკის მიხედვით, რაც ინფორმაციაც მე მოვიპოვე, აწარმოეს საქართველოში მონაწილე ქალთა რაოდენობა გაცილებით მეტია ამ პროგრამაში, მაგრამ ეს იმიტომ რომ ფინანსდება ისეთი ტიპის პროექტები, რომლებიც რასაქმენობისაც ქალები ეწევიან, სილამაზის სალონები, საკონდიტროები და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენს კვლევაში ამაზეც იყო. ბევრი პროექტია, თუმცა ჭარბობს ამ ტიპის პროექტები და ამ ტიპის საქმიანობით ძირითადად ქალები არიან დაკავებული. ჩვენი გადაცემის დრო იწურება, მე მინდა ყველა კითხვის დასმა მოასწრო. უბრალოდ მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ კვლევას ვატარებდით, ინფორმაციის ეს პროგრამა რომ არსებობს ცალსახად კარგია, მაგრამ ხშირად სოფლად არა აქვთ ინფორმაციის ნაკლებობა და გარდა ამისა ამ პროგრამას ჭირდება თავისი იდეის წარდგენა, მთელი რიგი აქტივობები, რაც სოფლად მცხოვრებ ქალებს ასევე გუჭირთ. თქვენ ახსენებთ და ჩვენ ვისაუბრეთ სოლიდარობაზე, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირად მოდიოდნენ ქალები და ქალ პოლიტიკოს როცა ხედავდნენ, უფრო თვითონ უნდათ მამაკაც პოლიტიკოსთან შეხვედრა. თავად ამომრჩეველ ქალებს რომ ვისაუბროთ ახლა, როგორ ფიქრობთ, რამდენად სოლიდარულები არიან ისინი ქალი პოლიტიკოსების მიმართ? ნდობის მომენტი როგორია? ქალბატონო, ფიქრი ამოდით ამჯერად თქვენგან დავიწყოთ პასუხის გაცემა.
მე მოგახსენებთ, რომ მე ქალი პოლიტიკოსი რომ ვარ, გითხარით წეღანაც, რომ არანაირი შეზღუდვა არ მაქვს. პირიქით ფიქრობ, რომ უფრო მეტი სოლიდარობა მაქვს ქალების მხრიდან, ჩემი აზრით. იგივის ვიტყოდი მეც. დიახ. ნამდვილად, რომ აი არანაირი შეზღუდვა სოლიდარობას უხარიათ, ქალური სოლიდარობა ძალიან მოხარულები არიან, ასე რომ პრობლემას არ მქონია და ალბათ არ მექნება რა. კანდიდატობის დროს არც მენინო, კანდიდატობის დროს არიან ძალიან სოლიდარულები, ძალიან აქტიურობენ, მაგრამ მე ვთქვი შემდეგ უკვე, როდესაც შედიხარ, თუ არის შენზე ზემდგომი მამაკაცი, უფრო იქ არჩევენ, ფიქრობს, რომ გადაწყვეტილებას ის უფრო ფათ მიიღებს. ამას ვამბობ, თორე არასოლიდარულია და არ მოწონვა, ამას არ მიხვდით, ხო? აი გადაწყვეტილების მიღება რომ ეჩქარება მიდის მამაკაცი. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების დამოკიდებულება ნელ-ნელა თანდათან შეიცვალა და ქალები გახდნენ გაცილებით სოლიდარულები და მამაკაცებიც ქალი პოლიტიკოსების მიმართ გარკვეული ტიპის პრობლემები მაინც რჩება. და ამისთვის რა არის საჭირო ამ პრობლემების დასაძლევად, თქვენ რას გააკეთებთ და მე ამის შემდეგ კიდევ ბოლო კითხვას დაგისვამთ და დავასრულოთ. საერთოდ ამომრჩევლებთან მუშაობას კითხეთ კი, თქვენ როგორ ფიქრობთ, ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ, რა გჭირდება იმისათვის, რომ ქალები გააქტიურდნენ? თქვენ არაერთხელ ახსენეთ, რომ ქალები პასიურები არიან ხშირად. მე პირველად როცა მოვედი თანამდებობაზე, როგორც ქალი, იყვნენ ჩემს ირგვლივ ქალბატონები ძალიან გახარებულები. იმედი მოგვეცაო, რომ აი ჩვენი ბრძოლით, ჩვენი რაღაცა მეტყობით, ძალიან კარგი დამოკიდებულება, ხო, მე თვითონ ვიყავი, ასე ვთქვით, გაოცებული, გაოგნებული, იმდენად კარგად მიიღეს ეს. მაგრამ შემდეგში რაღაცნაირად უკვე მაინც პასიურობენ, ალბათ გარემოს, არ ვიცი, სწორად ვერ უღებენ ალღოს, თუ არ უღებენ, ან ეს ბრძოლები ეზარება. მე ვფიქრობ, არა, ვიცი რა არის, მნიშვნელოვანი არის ქალის აზრი, მაგრამ ბევრჯერ მითქვამს, ქალს გაცილებით დიდი ძალისხმევა გჭირდება, დარწმუნო, ამომრჩეველიც და საერთოდ ყველა შენი გადაწყვეტილების სისწორეში, ვიდრე მამაკაცს. და ეს ფიქრობ, რომ უბრალოდ საზოგადოების სტერეოტიპია. ანუ ქალაქში ხდება უფრო მეტი ძალისხმევა გჭირდება, რომ შენი აი გადაწყვეტილების სისწორეში დაარწმუნო. იმიტომ რომ ქალი ხარ უბრალოდ. მე ვფიქრობ, რომ ეს მადლობა. ქალბატონო მარინა, თქვენი აზრით, რა გჭირდება, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ქალები გახდნენ გაცილებით უფრო აქტიურები? აი უნდა დავარწმუნოთ, ბევრი ვესაუბროთ, ნამდვილად მაგალითები მოუყანოთ, ან ჩავრთოთ, რაღაცაში წავახალისოთ და უფრო პირველ რიგში ალბათ პირობები შეუქმნათ იმისათვის, რომ მეტი თავისუფალი დრო გამოუჩნდეთ. ეს თავისუფალი სურვილიც უნდა ქონდეთ, სურვილიც უნდა ქონდეთ. მაგრამ პირობები ჭირდება თავს. პირობები აუცილებლად ჭირდება, სურვილიც ჭირდებათ და ჩვენ და დავარწმუნოთ აუცილებლად. ეს თქვენ ამ საკითხზე. თუ გავაუმჯობესებთ ეკონომიკურ სიდუხჭირეს, ანუ ეკონომიკურ მდგომარეობას თუ გავაუმჯობესებთ, მე ვფიქრობ, რომ ქალს უფრო მეტი დრო ექნება, რომ ჩაერთოს პოლიტიკაში და უფრო თავისი რეალიზება მოახდინოს, რა თქმა უნდა. მე ასე ვფიქრობ. და რადგან ქალების გააქტიურებაზე, ქალების პოლიტიკაში ჩართულობაზე ვსაუბრობთ, არ შემიძლია არ დაგითხოთ კითხვა გენდერული კვოტირების შესახებ. რას ფიქრობთ გენდერულ კვოტირებაზე? ძალიან მოკლედ, ქალბატონო ფიქრია. მე აი ვფიქრობ, რომ ჩემი საკრებულოში მოსვლის შემთხვევაში მე ვიქნები გენდერულ უმცირესობაში, მაგრამ ეს არანაირ დაბრკოლებას არ წარმოადგენს ჩემთვის. მაგრამ თქვენ ზოგადად გენდერულ კვოტირებას როგორც მექანიზმს იმისა, რომ გავზარდოთ ქალების ჩართულობა პოლიტიკაში, ემხრობით თუ არ ემხრობით? ერთჯერადად შეიძლება, რომ მთლიანად არ ვემხრობი. რატომ? რა ვიცი. გასაგებია, ქალბატონო მარინა, ემხრობით თუ არა გენდერული კვოტირების იდეას? რატომ? რატომ გჭირდება ამ ეტაპზე ეს? Mm-hmm. It's a
ხალბატონა თამარ. მე ვიტყვიak ჩემს პოზიციას, თამარ გოგოლაძის პოზიციას. ძალიან ბევრი აზრი მომისმენია, როდესაც ქალები საუბრობენ, რომ მე არ მინდა ვიყო კვოტირებული ქალი, მაგრამ ხშირად ადამიანებს ოპერაციაც არ გვინდა, რომ გავიკეთოთ, მაგრამ საჭიროა ეს ოპერაცია. თუკი ხო, ერთერადად როგორც ქალბატონმა ფიქრი ამ თქვა, ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ ჩვენ რაღაც წარმატებას მივაღწიოთ ამ სფეროში და ქალთა რაოდენობა გავზარდოთ, ხო? მე ამერ აი ამ როგორც რაღაცა მექანიზმს, რა თქმა უნდა, მხარს უჭერ, მუდმივად კი არ იყოს, აი რომელიც წინ წასწრავს და როდესაც დაინახავ მამაკაცებიც, რომ ქალს უფრო დადებითი შედეგი მოაქვს, უკვე მერე პრობლემა აღარ იქნება. მაგრამ თუ ეს დღეს ასე ვთქვათ, პრობლემა დაგიქმება და უნდა მოუძებნოთ აქტიური ქალები, ამის შემთხვევაში უკვე კვოტირება ის მექანიზმია, რომელიც იძულებს ხდის მოძებნო და აღმოაჩინო. არ ყავს საზოგადოებრივი ყავს, მაგრამ უნდა აღმოვაჩინო ძალიან ბევრი განათლებული და ძალიან ბევრი აქტიურობის მსურველი ქალბატონი ყავს, ძალიან ბევრი აქტიურობის მსურველი. თუმცა ერთსაც დავამატებ, მე არ ვარ კვოტირებით აღმოჩენილი, მაგ თვითონ დავაყენე და ჩემი პრობლემები და აი პრინციპების გამოხატვაშიც მომეხმარა სხვათა შორის აი ესეთი გამოსულები, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ხშირად არის, რომ ადამიანის უკვე ვერ ხვდება თვითონაც, რომ უნდა დააყენოს საკუთარი ასე ვთქვათ ამბიციები. ხო, და კვოტირება უკვე აღმოჩენაშიც გეხმარება. გენდერული კვოტირება, თქვენ ცხადია ვერ იქნებით გენდერული კვოტირებით, იმიტომ რომ მხოლოდ ახლა დაიწყო ამაზე კომიტეტებში, საპარლამენტო კომიტეტებში განხილვა და ჯერ ეს კანონი არ მიგვიღია. ბოლო კითხვა ქალბატონი მარინასგან მინდა ამჯერად პასუხისგაცემა დავიწყო, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ძალიან მოკლედ, მოკლე გზავნილი ამომრჩეველს, რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი ამომრჩეველმა თქვენ მაჟორიტარობის კანდიდატს ახალციხის პირველ მაჟორიტარულ ოლქში მარინა ირიციანს? მოკლედ თუ შეიძლება. რა ვიცი, ალბათ ნდობა აი ის, რომ შევძლებ. დიახ. და კიდე რა? ნდობა, უფრო ნდობა ალბათ. დობის გამო ქალბატონია. აწყურის თემში, აწყურის მაჟორიტარულ ოლქში, როგორც ახლა ქვია, რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი ამომრჩეველმა? მე ვფიქრობ, რომ მაქსიმ და კაცმაც. მე ვფიქრობ, რომ მაქსიმის გამოცდილება, შესაძლებლობა, ვარ ისეთი შრომის მოყარე, პასუხისმგებელი პიროვნება, რომ უნდა დამიჭიროს მხარი და მე ვეცდები, რომ მათი იმედები გავამართლო. არ გავაცრუოთ. არ გავაცრუოთ იმედები. დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, თქვენ უნდა გკითხოთ თქვენ პარტიული სისტემის პრეზიდენტებით, ამიტომ თქვენს პარტიას რატომ უნდა დაუჭიროს მხარი ამომრჩეველმა და თქვენს მხარდაჭერასაც გულისხმობთ ცხადია თავისთავად? რა თქმა უნდა, ჩვენს პარტიას მხარი უნდა დაუჭიროს, რადგან ჩვენ პარტიას ზრუნავს თითოეულ მოქალაქეზე, მის ღირსებაზე, მის თავისუფლებაზე. ყველა პუნქტი ამით არის გაწერილი, აქ იყო დასაქმება ნახსენები და ეკონომიური პროგრამები აქვს, ეს პროექტები და პროგრამები ისე გრძელდება და მაინც ვფიქრობ, რომ ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების საწინდარი არის თვითონ ძლიერი მოქალაქე. როდესაც ხელისუფლება და სახელმწიფო ზრუნავს მოქალაქეზე, ეს არის ძალიან დიდი პრიორიტეტი. დიდი მადლობა. მადლობა, რომ დღეს იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მე მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭოს გადაცემა კვირის აქცენტი. ჩვენ FM სიხშირეზე 97.5 ვიყავით პირდაპირ ეთერში. ამ გადაცემის ვიდეო ჩანაწერი კი დღის ბოლოს სამხრეთის კარიბჭოს ვებგვერდზე იტვირთება. ასევე გადაცემა შეგიძლიათ განმეორებით მოისმინოთ კვირას პირველ საათზე. რაც შეეხება თემას, დღეს ჩვენ ვსაუბრობდით საარჩევნო პროცესებში ქალების ჩართულობაზე და ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ფიქრია დელაშვილი ევროპული საქართველოდან, მარინა ირიციანი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და თამარ გოგოლაძე ქართული ოცნებიდან. მე წარმატებებს გისურვებ წინ ერთკვირიანი ყველაზე ისეთი ცხელი საარჩევნო დღეები დარჩა. ზუსტად ერთკვირაში ჩვენთან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდება. მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მე მსმენელს და მაყურებელს ზუსტად ერთი კვირით მომშვიდობები დროებით.